ადამიანის უფლებები იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი არის. მოგეხსენებათ, ეს სისტემა ზრუნავს ადამიანის უფლებათა რეალიზაციაზე მისი დაბადების მომენტიდან. შესაბამისად, სახალხო დამცველის ინსტიტუტთან ჩვენი გამართული თანამშრომლობა განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელია და მიზნად ისახავს ადამიანის უფლებების რეალიზაციის მაღალი სტანდარტის კიდევ მეტად განვითარებასა და შენარჩუნებას. ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას ახორციელებს იუსტიციის სამინისტრო და ეს ბუნებრივია კავშირში არის ადამიანის უფლებების რეალიზებასთან, კვეთაში არის ჩვენ მანდატთან და ჩვენი მხრიდან მნიშვნელოვანია რომ დავწუნდეთ რომ ჩვენი მოქალაქეების უფლებები, განსაკუთრებით საკუთრების უფლებას როცა ეხება საკითხი, არის სათანადოდ დაცული და შევთანხმდით იმ თანამშრომლობის ჩარჩოზე, პირობებზე, რის ფარგლებშიც ჩვენ შევძლებთ რომ მაქსიმალური მონიტორინგის ქვეშ იყოს ეს პროცესი ჩვენი მხრიდან და მეორეს მხრივ უწყებამ იმოქმედოს ჩვენი მოქალაქეების საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა საქართველოს სახალხო დამცველთან. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო მიწის რეგისტრაციის, სოფლების დამისამართების და მეწარმეთა შესახებ ახალი კანონიდან გამომდინარე ბიზნესის ხელახალი რეგისტრაციის მიზნით მიმდინარე სამუშაოებს. საკუთრების უფლების საჯარო რეესტრში რეგისტრაცია, ეს არის ადამიანის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლების სახელმწიფოს მხრიდან დაცვის ეფექტური მექანიზმი, რაც ასევე ხელს უწყობს მიწის ბაზრის განვითარებას და ჯანსაღი სამოქალაქო ბრუნვის უზრუნველყოფას. ელექტრონული პროგრამები სახალხო დამცველის მხრიდან მოწონებულია და ვფიქრობთ, რომ ეს პრინციპები კიდევ უფრო გაღრმავდება. ასევე გამოითქვა ინიციატივა, რომ დოკუმენტ ბრუნვის ელექტრონული სისტემა, მათ შორის შეიძლება გაზიარებული იქნეს სახალხო დამცველის აპარატისთვის, რომელიც დანერგილია საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში.